поїдеться і відправляється з 14-ї гульні. А папу оставили в Києві. Наша вишка буде допомагати. Може, навіть буде воювати. Мільйонზე მეტ ადამიანმა უკრაინა პირველივე კვირაში დატოვა. კრემლის აგრესია ყოველწუთიერად ზრდის სახლიდან იძულებით გაქცეულ თარიცხს. ქვეყანაში უსაფრთხო ადგილები სულ უფრო მცირდება. ბომბსაფარებიც კი აღარაა საიმედო თავშესაფარი და დღითი დღე იზრდება საზღვრამდე გაღწევის რისკიც. ესანია ხარკოვიდან თბილისში ამჯერად ყველაზე რთული გზით ჩამოვიდა. ორი წლის ილუშასთან ერთად. ფეხით, ავტომობილით, ავტობუსით, მატარებლით, თვითმფრინავით, ისევ ავტომობილით. რამდენიმე დღის შემდეგ მეგობრის და ბევრი უცნობი ადამიანის დახმარებით უსაფრთხო ადგილამდე ჩამოაღწია. და ილუშა სრულიად უცნობ ოჯახში კვენიაშვილებთან ბინავდებიან. ამ ხალხს მასპინძლებს პირველად ხედავ, არ ვიცი ჩემმა მეგობარმა როგორ მოახერხა რომ აქ ვარ. როცა თავშესაფრად საქართველო გადაწყვიტა, მეგობარმა სოციალურ ქსელში უკრაინელებისთვის მხარდამჭერ სპეციალურ ჯგუფში დაწერა ამის შესახებ და ოჯახმა მასპინძლობის სურვილი აბსოლუტურად უანგაროდ გამოთქვა. ანიას აქ სხვების მზრუნველობაც დახვდა. ანია, ეს ნივთები უცნობებმა შეაგროვეს თქვენთვის. ილუშა, ჩვენ ყველაფრის გარეშე წამოვედით და აინახე. ეს ანიას უფროსი ვაჟია, ქართველი. უსაფრთხოების გარდა სწორედ შვილის ფაქტორმა არჩევინა საქართველო. როგორც კი ვითარება დაიძაბა, ერთადერთი ის ფიქრი მქონდა, შვილი მენახა 6 წელია აქ ცხოვრობს. როცა ემოციები შედარებით ცხრება, ომის ამბის ცხრობას იწყებს. შვიდი დღე სარდაფში ვიყავით, იქ ადამიანებს არ აქვთ წყალი, საკვები, აფთიაქების დახლებით ცარიელია. სიცოცხლის ფასად შეიძლება გახვიდე ახლო ადგილებში, რომ იქნებეს მთავარი საჭიროებები მოიპოვო. მეორე მსოფლიოს ომის დროინდელ ბომბსაფარში ვიყავით და იქაც რომ შეგვაზანზარა, ვიფიქრიან აქ მოვკვდები, ან გზაში, ან კიდევ გავახწევთქო. ნებისმიერი არჩევანის არის კვლა, მშობლები არ წამოვიდნენ. იქაა ჩემი ორსული ბიძაშვილიც, მამა ქირურგია, სამსახურში დადის, ჩემი მეგობარი ანესთეზიოლოგია. ისიც მუშაობს, ადამიანები დარჩნენ და მუშაობას აგრძელებენ. ინტერვიუს რამდენჯერმე უწყვეტთ. ილუშა ძალიან დაღლილია. ბოლო 10 დღეში საწოლში ერთხელ ეძინა და არც ერთხელ უბანავიაო, ყვება ანია. არ ვიცი რამდენი ღამეა არ მძინებია, ვერაფერზე ვფიქრობ, განვიცდი ამ დაუსრულებელ დაბომბებს. ნახევარი საათი არ შეწყდეს შეიძლება. დაბომბვას იწყებენ დილიდან, მერე ისევ შუა დღისას. მერე საღამო შეიძლება სიჩუმე იყოს და დილის 4 საათიდან ისევ და ისევ. ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე. დღითი დღე უარესი ვითარებაა ხარკოვში. იბომბება საცხოვრებელი სახლები. ხარკოვის ცენტრში ვცხოვრობ. ისტორიული უბანია. 100 წლის სახლები იდგა და ყველა რესტავრირებული. ახლახანს დაასრულეს ზოოპარკიც. შესვლაც ვერ მოვასწარით. ყველაფერი მიწასთანაა გასწორებული. ომიდან გამოღწევის ისტორიები აბსოლუტურად განსხვავებულია. ამავდროულად მსგავსია ის, რომ ბომბსაფარიდან გადარჩენამდე გზას საზოგადოებრივი თანადგომა ამსუბუქებს. ბოროტების დანაშაულის აგრესიის სიცხადე ყველაზე ძლიერი ფაქტორია მის წინააღმდეგ ადამიანების გასაერთიანებლად. მეგობრებო, ჩემი უკრაინელი მეგობრებისთვის ვეძებ თავშესაფარს. 8-ში იქნებიან აქ. იქნებ დამეხმაროთ. კახეთი თუ აწყობთ მზად ვარ, ოზურგეთში თუ ჩამოიყვანთ უსასყიდლოდ შევიფარებ. ახალციხის მარშრუტკაზე დასვი, მე აქ დავხვდები, არაფერს მოვაკნებ. ქუთაისში გქონდეთ ჩემი იმედი. მე შემიძლია დავუთმო პატარა აპარტამენტი ვერაზე. მსგავსი შინაარსის 63 გამოხმაურება აქვს პოსტს რამდენიმე წუთში. სოლიდარობის ტალღა სოციალური ქსელის ფოკუსირებულ ჯგუფებს გაცდა. 2008 წელს ჩვენც იგივე განვიცადეთ. საქართველოში ალბათ ყველაზე კარგად ისმით, რაც დღეს უკრაინაში ხდება. ამიტომაც ბუნებრივად მასშტაბურად გაჩნდა უკრაინელთა თანადგომის სურვილი.
ძალიან განვიცდი და ვსურს რომ მე და დედა ჩემს დავეხმაროთ მათ, რითიც შეგვიძლია. ჩვენ გვაქვს კერძო სახლი, იზოლირებული, თავისი ეზოთი, სადაც შევიფარებს სტუმრად უკრაინელ 6-ხსოლიან ოჯახს. ასევე გვაქვს კერძო სკოლა, ინგლისური სკოლა ნინო. 5-დან 10 უკრაინელ ბავშვამდე შეგვიძლია სრულად უფასოდ მივცათ განათლება მათ. უკრაინელთან ნაწილი საზღვარზე სარფიდან შემოდის. დავითი იქვე ცხოვრობს. მზადა ნებისმიერს გაუყოს საცხოვრებელი. ორი პატარა ოთახი მაქვს და ერთში მაგათ მაიცხოვროს, ერთში მე ვიცხოვრე და თუ საჭირო იქნება იქიდან აწავა. ძალიან გული მტკივა ყველაფერი მომხდარის გამო რა, რა ვიცი, თუ ვინმე გამომეხმაურება და იცხოვრებს, გამახარებენ ძალიან რა. რომ დაიწყო ეს ყველაფერი და აი მართლა პირველი თვია რო გავარდა, არ ვიცი რა იმის მე რო ვფიქრობდი, რომ აი რა შემიძლია მე გავაკეთო, აი რა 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 წვლილი შემიძლია შევიტანო ამ პროცესებში, აი ერთ ადამიანს ხო? ნათიას 90-იან წლებში ბავშვობაში მიღებული საჩუქრის ყუთი გაახსენდა. მე რო დავალაგე თავში, ეს იყო ჰუმანიტარული დახმარება, ასე ვთქვათ, დასავლეთიდან, რომელშიც ასევე იყო წერი უცხო ენაზე. Merry Christmas. იწყებოდა ასე. Ну, მე ჩავთვალე, რომ მერი იყო რა, ის იყო მერი, გარგვარად Christmas-ი, ვინც გამომიგზავნა და იყო ჯადოსნურობა, რაც მაშინ ბავშვობაში ყველაზე მეტად ჭირდებოდა და არასდროს დაავიწყდება. ამიტომ ახლა გადაწყვიტა შვილის თანატოლს, ერთ-ერთ უკრაინელს გაუგზავნოს ეს ემოცია. ეხა იმ ბავშვებს თავშესაფარში ხომ მხოლოდ ეს გაახარებთ? აი, ხომ მხოლოდ ის გაუხარდებათ, რომ ვიღაცა მასზე იზრუნა? Hello my friend. I know you're going through a lot right now. ასე იწყება ტასოს წერილი. When this is all over, I hope we can be friends. With love. Anastasia from Georgia. მე ჩემი როლი დავინახე იმაში, რომ მე ჩემ შულს ავუხსნაი, გავაგებინო რა მნიშვნელობა აქვს ამ დროს თანადგომას. თქმას წინ რა უდგას ხო, რომ მე შენთან ვარ ხო და ამას თუ თანატოლები გააკეთებენ, აი ბავშვები გააკეთებენ, ან ეს არასდროს არ დაავიწყდეთ. ნათიას 5 ლუბლიანას 5 ნომერში მიაქვს. აქედან ტელეკომპანია იმედის თანამშრომლების მხარდაჭერა იგზავნება უკრაინაში. მთელ ქვეყანაში დღითი დღე ემატება მისამართები, სადაც უკრაინელთა თანადგომის სურვილი იყრის თავს. ვიღაცას ამანათი მოაქვს, ვიღაც მოტანის სერვის უზრუნველყოფს, ერთი ფუთავს, მეორე გატანას აორგანიზებს და ვისაც როგორ შეუძლია, ისე იბრძვის ამ ომში. ჰუმანიტარული ტვირთის შესაგროვებლად ერთ-ერთმა პირველმა მოქალაქეებს პატრიარქმა მოუწოდა და დღეს სხვადასხვა ქალაქისა თუ სოფლის სამრევლოებში თავმოყრილი პროდუქტები თუ ნივთები უკრაინაში იგზავნება. 90-იან წლებში ჩვენ სამ დახმარებით გავედით ფონს ქვეყანა და ამით ცოცხლობდით და ვიცით მნიშვნელობა ამ დახმარებისა და ჩვენს ასე ვცდილობთ რომ დავეხმაროთ ადამიანებს. უამრავი ადამიანი ჩაერთო, მოხუცები მოდიან, თუნდაც ბოლო ხუთხარს იღებენ აი ამ ყველაფრისის რომ დავეხმაროთ ჩვენს მოძმე უკრაინელებს. ამ წუხილსა და ზრუნვას ადრესატები კარგად ხედავენ. გრუზია невероятна, если честно. საქართველო არაჩვეულებრივი ქვეყანაა. ორი აბსოლუტურად ურთიერთ საწინააღმდეგო ემოცია ტრიალებს ახლა ჩემში. ერთი დაუჯერებლად საშინელი. ადამიანებს ასეთი ზიანის მიყენება შეუძლიათ. 21 საუკუნეში ნაცვლად იმისა, რომ რაკეტებს კოსმოსში უშვებდნენ, ისინი ქალაქებისკენ და მშვიდობიანი მოსახლეობისკენ მიმართულია. რატომ? და მეორე, ის რაც საქართველოში ვნახე. Я на самом деле в шоке. Андромде шокში ვარ საქართველოსი, კარგი კუთხით. ხომ ვერაფრით ვიფიქრებდი, რომ ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდი. არიცი ამ დროს როგორ მოიქცე და ყველაზე კარგი, რაც შეიძლებოდა მომხდარიყო, ისაა რომ ამ ქვეყანაში მოხვდი. ალინას, ალექსანდრას და ბევრ სხვა ტურისტად ჩამოსულ უკრაინელს ომმა საქართველოსში ყოფნა გაუხანგრძლივა. დღეს მათი დილა სამშობლოში საომარი ვითარების ინფორმაციის გაცნობით იწყება და ასევე სრულდება. გუშინ ალინას ოჯახთან კავშირი გაწყდა. ალექსანდრა ძილის ამას ნებისმიერ დროს აქციაზე წასვლა. ათასობით ადამიანი იკრიბება ყოველდღე. მგონი სწორედ აქ, საქართველოში უჭერენ მხარს უკრაინელებს ყველაზე მეტად. ფიქრობ არსად, არასდროს ასეთი დამოკიდებულება არ გამოუხატავთ ჩვენს მიმართ, როგორც დღეს საქართველოშია. უნიკალური ქვეყანაა საქართველო.
აქ საქართველოში კარგად ყოფრით. იქ უკრაინაში ახლობლებს ძალა უნდა შემატონ. მთელი დღე ვცდილობთ რამე გავაკეთოთ. ვიცინით კიდეც, მერე ღამედგება, სიჩუმე და ყველაზე რთული მაშინაო, გვეუბნებიან. Кети Парцхалзестан ერთად ვაგრძელებ საუბარს. Кети, შენ გაგვაცანი ისტორიები. გითხარი რას აკეთებს ხელისუფლება? ისინი ვისაც უშუალო დევალება და რა თქმა უნდა, კეთილინება უნდა გამოიჩინონ, რომ ამ ადამიანებს აღმოუჩინონ მხარდაჭერა და დახმარება. ნაწილობრივ სიუჟეტშიც იყო, მაგრამ უკრაინის მოქალაქე, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე შემოვიდა 1 თებერვლიდან 23 თებერვლის ჩათვლით, სახელმწიფოს მხრიდან უზრუნველყოფილია უფასო საცხოვრებლით, საკვებით. თბილისის მერის გადაწყვეტილებით, ბუნებრივია თბილისის მასშტაბით, უკრაინელები უფასოდ ისარგებლებენ სპორტული, საგანმანათლებლო და სახელოვნებო მუნიციპალური სერვისებით. ეს არის აუზი, მუზეუმი, თეატრი, ბიბლიოთეკა, მედიათეკა, ხელოვნების სკოლები. მათთვის უფასო გახდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მერიამ გამოყო რამდენიმე ადგილი, სადაც ჰუმანიტარული ტვირთი გროვდება და სპეციალური ანგარიშიც გახსნა თანხის ჩასარიცხად. სააგენტომ აწარმოა საქართველოში ქართულ კომპანიებთან თანამშრომლობით დაიწყო კამპანია „აწარმოე უკრაინისთვის“. მათი ორგანიზებით დღეს 40 ტონა ჰუმანიტარული ტვირთი გაიგზავნა უკრაინაში. იქამდე ომის პირველივე დღეებში საქართველოს მთავრობამ უკრაინაში 100 ტონა ჰუმანიტარული ტვირთი გაგზავნა. უკრაინის მოქალაქეებისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით უფასოა გადაუდებელი სამედიცინო სერვისები, ასევე COVID-19-ის ტესტირება, COVID კლინიკებში მკურნალობა და ვაქცინაცია. ჯანდაცვის სამინისტრომ სისხლის ჩაბარების მსურველთა რეგისტრაციაც დაიწყო. დაინტერესებულმა პირებმა უნდა დარეკონ ცხელ ხაზზე 15:05 ან რეგისტრაცია გაიარონ ვებ-გვერდზე. ნებისმიერ საკითხზე საკონსულტაციოდ კი უკრაინის მოქალაქეებისთვის ცხელი ხაზი მოქმედებს, 144-ზე შეუძლიათ მათ ნებისმიერი ინფორმაცია მიიღონ. Кети, მადლობა, ძალიან საინტერესო რეპორტაჟისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის.